თუ არა საქართველოს ბიუჯეტის კორექტირებული ვარიანტი ცვლილებებს ფინანსთა სამინისტროს მიერ მომზადებული დოკუმენტი პარლამენტში შევიდა. კანონმდებლებმა ის მთავრობას არაუგიანეს 7 ივლისისა უკანონა დაუბრუნონ. წინ კორექტირებული ბიუჯეტის განხილვებია, თუმცა უმრავლესობა 140 მილიონი ლარით ხარჯვითი ნაწილი შემცირება ის მიზნობრიობას მეესალმება. ოპოზიცია კი თვლის, რომ სინამდვილეში ბიუჯეტში თითქმის არაფერი იცვლება, რაც ეკონომიკისთვის საფრთხის შემცველია. თემაზე სასაუბროდ რამდენიმე წუთში ჩვენ დეპუტატი ახალი პოლიტიკური ცენტრის დამფუძნებელი ზურაბ ჯაფარიძე შემოგვერთება. მანამდე კი ჩვენ კითხებს პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე ბატონი ნოდარ ებანოიძე უპასუხებს. აღამოჩნდობისა ბატონო ნოდარ, გვალობთ რომ მონაწილეობთ გადაცემაში. აღამოჩნდობის. ბატონო ნოდარ, ოპოზიცია კლავა ცხადებს, რომ ბიუჯეტში პრაქტიკულად არაფერი არ იცვლება. მოხდა თანხების 1GB-დან მეორეში გადანაცვლება, რაც რეალურად წლის ბოლოს შექმნის ეკონომიკურ პრობლემებს. ახლა კორექტირებული ბიუჯეტის ვარიანტი შემოვიდა პარლამენტში, თქვენ მას გაეცანით. როგორია თქვენი შეფასება, არის თუ არა საკმარისი 140 მილიონი ხარჯების შემცირება იმისთვის, რომ გარკვეული შესაძლო რისკები ჩვენ მომავალში თავიდან ავიცილოთ? ესე იგი, ვინც გულისხმობს გაცნობა წარმოდგენილ პროექტს, ანუ პროექტს, ცვლილებების პროექტს, რა თქმა უნდა, ის შეფასებები, რაც თქვენ თქვით, თუ მსგავს ამბობენ, ну, რა თქმა უნდა, ასეთი შეფასებები არის არადეკვატური, ეს რა თქმა უნდა არანაირად არ არის 1GB-დან მეორეში თქვა თაღის გადანაცვლება. ეს არის ეს ბიუჯეტში ცვლილება, რომელიც ძალიან რამდენიმე მიმართულებით სერიოზულ ცვლილებას ითვალისწინებს. ფაქტი ერთია, რომ ჩვენ სხვაშორის პირველი ვარიანტი, როგორც ესე იგი ფინანსო სამინისტროს თავობის სახელით აცხადებს ივნის დაწყებში, თქვა იყო, რომელიც უნდა შემოეტანათ კორექტირებისათვის, თუმცა თქვენ მოგეხსენებათ, შეძლებს სადაც გარკვეულწლად მიუხედავად იმისა, რომ დამატებით წყაროების შემოსავლებისა იყო უკვე მოძებნილი, ამის მიუხედავად მაინც თქვა გადასახდელი შეჯერება იგეგმებოდა, თუმცა გვიმცნობილი 13-14 ივნისის იმ ძალიან ცუდი ამბების შედეგები და გამომდინარე, ამა რა თქმა უნდა მნიშვნელოვნად შეცვალა ესე იგი ასეთი რა ქვია პროექტი და ამჟამად წარმოდგენილია სწორედ ამ სახით. ახლა საერთოდ ისე ვიტყვი, ასე ვთქვათ, მაკროთ მთლიანობაში შემოსულობები მამცირდება, პირიქით იზრდება 25 მილიონი ლარით, ასევე გადასახდელების ნაწილი რჩება უცვლელი, თუმცა კიდევ ვამბობ, ცვლილებები შეეხო გარკვეულ სერიოზულ მუხლებს. მაგალითად, გამომდინარე იქიდან, რომ ეკონომიკური ზრდის პარამეტრი შეიცვალა და 5-დან ჩამოვიდა 2-მდე, რის გამოც არის გამოწვეული კარგად მოიხსენებად, ჩვენ გარკვეულწილად ვთქვათ, ფიქრობ, დაგროვდა საგმო პერიოდი გავიდა იმისათვის, რომ სწორი გათვლები გაკეთებულიყო. ვთქვათ, გარკვეულწილად იანვრის, ვთქვათ, თითქმის ნულოვანი ზრდის შემდეგ იყო საკმაოდ კარგი, ვთქვათ, თებერვალი და მარტი, როცა ჩვენ ეკონომიკური ზრდის დაჩვენებელი მაღალი იყო, თუმცა აპრილიდან კვლავ ეკონომიკური მდგომარეობა და სიტუაცია ჩვენს რეგიონში კიდევ უფრო, ვთქვათ, ქვემოთ წავიდა და რაღაც ბუნებრივია, ესე იგი, ცვლილებების პარამეტრის შეცვლა გამოიწვია და პარამეტრის შეცვლა საპროგნოზოდ იწვევს დაახლოებით 200 მილიონით გადასახადების ნაწილში შემოსავლების. აი ამან შეიძლება გამოიწვიოს მაყურებელში კითხვები. თუ თქვათ, ვერ ვიღებთ 200 მილიონის გადასახადებს და მხოლოდ ვამცირებთ ბიუჯეტს 140 მილიონით, ეს სხვაობა 60 მილიონი რო რჩება? როგორ კიდევ ახლა ჩვენ თქვათ, სხვა დამატებით წყაროზე ვილაპარაკოთ. ესე იგი, ჩვენ გვაქვს და დაახლოებით 50 დაახლოებით 50 მილიონი დარის გაზრდილი გრანტები, ეს არის სხვადასხვა დონორების გაპირებული თანხები, რომელიც რამოდენიმე პროგრამის დაფინანსებას ეხება და ასევე არის ესე იგი მნიშვნელოვანი ზრდა ეს ვალდებულებების მიმართულებით, თუმცა აქვე გეტყვით, რომ ჩვენ 100 მილიონი ლარით, ანუ ეს ამ პროექტ წარმოდგენილი პროექტით 100 მილიონი ლარით მცირდება ესე იგი შიდა ვალდებულებები, ანუ ჩვენ 100 მილიონი ლარით ნაკლები კრედიტი იქნება, შიგა კრედიტი აღებული, თუმცა ამ დროს გარეწყაროები და მზდული კრედიტების რაოდენობა იზრდება 185 მილიონი ლარით და ესაც საერთო ჯამში ამ ნაწილში იწევს ესე იგი 14 მილიონი ლარით და საერთოდ ესე იგი არის დამატებითი წყაროები შემოსავლების, მაგალითად აქ არის მობილური ოპერატორების მიერ მეოთხე თაობის
ლიცენზიები შეძენიდან 150 მილიონი დამატებითი ლარია თქვენ აქ შესყიდვები წლის დაწყისში განხორციელდა და რა შემოდინებები ახლა მიდის ბიუჯეტში და თუ არ ვცდები 15-17 წლებში მთლიანობაში 375 მილიონამდე იქნება ეს თანხა ამჟამად 150 მილიონი ლარი გეგმება დამატებით შემოსავლების ნაწილში სხვა შემოსავლები იზრდება 20 მილიონი ლარით და ადის 295 მილიონ ლარამდე ანუ ჩვენ სწორედ შემოსულობებში ისაც საგარასახადო მხრივ არის ასე ვთქვათ დანაკლისი და ასევე ვთქვათ კიდევ ვთქვი რომ ვთქვათ ვალდებულებების ზრდასთან დაკავშირებით შიგავალის 100 მილიონი შემცირება ანუ არ ავიღებთ ამან თავისთავად გამოიწვია თუმცა საერთო ჯამში ძირითადად ადმინისტრაციული ხარჯები და ამის წყალობით 85 მილიონი თუ არ ვცდები მიდის კაპიტალური ინფრასტრუქტურული პროექტების დაფინანსებაზე თუმცა ბიუჯეტის კორექტირებულ ვარიანტში წერია რომ დონორების მიერ კონკრეტული პროექტების დაფინანსებისთვის გამოყოფილი თანხები მცირდება 70.9 მილიონით და მიზეზი წერია რომ თანხების ათვისების ტენდენციასთან დაკავშირებით თუ 85 მილიონი დამატებით მიიმართება ინფრასტრუქტურული პროექტების დაფინანსებაზე და როგორც ჩანს არსებობს თანხების ათვისების პრობლემა მაშინ რა გარანტია გვაქვს რომ აი ეს 85 მილიონი დაიხარჯება ეფექტურად გავახსენებთ ესენი არის სხვადასხვა რეჟიმის ინფრასტრუქტურული პროექტებია ეს ეხება დონორების მიერ დაფინანსებულ თქვათ ისეთ პროექტებს რომლებშიდაც თქვათ დაფინანსებები ხდება ეტაპობრივად თქვათ გარკვეულ თქვათ პროექტებთან დაკავშირებით იმის გამო რომ აქ შეცვლილი პროცედურები იყო კიდევ არის სხვა მიმართულების პრობლემები ამიტომ რაღაც ნაწილში ამ ნაწილში არ არის თქვათ შესრულებები და ამიტომ თავისთავად გამოიწვია შემცირება რაც შეეხება ჩვენგან დასახელებულ ციფს აქ უკვე აქ შედის სტიქიის შედეგად ესე იგი გარანტირებული ინფრასტრუქტურული ობიექტების აღდგენისა და სხვა ობიექტების სამუშაოები და ასევე ის ინფრასტრუქტურული ობიექტები რომლებიც სწორედ რომ ადმინისტრაციული ხარჯების შემცირების შედეგად დაიგეგმა ანუ ადმინისტრაციული ხარჯება შეიცვალა კატეგორია და გადავიდა ინფრასტრუქტურულ ხარჯზე ეს არის მზა პროექტები სადაც სამთანხების დახარჯვა არის ვიორული და გითხარით რომ ის გარეწარმოებიდან დაფინანსებულ პროექტებს თავის რეჟიმი აქვს და ის თავისთავად ითხოვს ტრანშება თანხების ჩამორიცხვას და აქ სწორედ ჩემგან დასახელებული ეს მიზეზების გამო ათვისების მდგომარეობა თუმცა წელს განმავლობაში ეხლა ისეთ წელი ასე ვთქვათ სამუშაო პერიოდია განსაკუთრებით სამშენებლო და სამშენებლო ობიექტებთან დაკავშირებით შეიძლება ვთქვათ აღნიშნული პარამეტრების ვთქვათ შესრულება მოხდეს და ვთქვათ ამ მიმართულებით მდგომარეობა შეიცვალა. ასე ვთქვათ ბატონო ნოდა თქვენ დღეს აღნიშნეთ რომ ბიუჯეტის კორექტირება კარგ დროს ხდება ვინაიდან შესაძლებელია ყველაფრის დაანგარიშება და გათვლა. დღეს მდგომარეობით შეგვიძლია თუ არა დაწუნებით ვთქვათ რომ ბიუჯეტის კორექტირება არ აისახება მოქალაქეებზე და მასში ცვლილებების შეტანა წლის ბოლომდე აღარ იქნება აუცილებელი. წელს არ იქნება აუცილებელი. კარგი ვთქვათ ახლა მე ვთქვი რომ ანუ საკმარისი საპროგნოზო პარამეტრები ქონდა ჩვენ რითაც შეეძლო მთავრობას უფრო ზუსტი პროგნოზი გაეკეთებინა თქვენ მოგესწრებათ იყო გარკვეული პოლემიკა რომელ ეტაპზე ჯობდა ამ ცვლილებების გაკეთება უფრო ადრე ვთქვათ გაზაფხულის დროს თუ უფრო გვიან როგორც ხდება ახლა ყველა არგუმენტს ჰქონდა თავისი ვთქვათ საფუძვლები ერთ ან მეორე შემთხვევაში მაგრამ მე პირადად ვთვლი რომ ამ დროს როდესაც ჩვენ უკვე სახეზე გვაქვს კვარტალური სრული სურათი ასევე ხუთი თვის მონაცემები მეექვსე თვის ასე ვთქვათ დინამიკა უფრო ასე ვთქვათ ესე იგი უფრო სწორად და უფრო ასე ვთქვათ ისე იქნება დაგეგმილი რომ ესე გათვლები იქნება უფრო ზუსტი ვიდრე შეიძლებოდ ეს ყოფილიყო უფრო ასე ვთქვათ ადრეულ ეტაპზე ბატონო ნოდარ გამომდინარე იქიდან რომ ძირითადი ეკონომია ადმინისტრაციულ ხარჯებზე მოდის და თანხებს იკლებენ სამინისტროები როგორ ფიქრობთ და აქედან გამომდინარე ხომ არ შეექმნება თავად სამინისტროებს ადეკვატურად ფუნქციონირების პრობლემა კარგით ეხლა ჩვენ რომ გადავავლოთ თვალი ალბათ ახლა ჩვენ გადავალთ იმ რეჟიმში როდესაც უკვე განხილვები დაიწყება კომიტეტებში და დარგოლ კომიტეტებში წარმოდგენილი ადგებიან
ეს შესაბამისად მთავრობა ჩვენ საპარლამენტო კომიტეტებში და შესაბამისად იქნება ეს კითხვები და სწორედ ამ კითხვებს უნდა უპასუხოთ. ეხლა მოგესალმებით, თუ ჩამოყვები ჩვენ სპეციფიკას, თქვა ზოგადად ძალიან ისეთი მთლიან დოკუმენტს ზოგადაევლო თვალი, თქვა ზოგიერთ სამინისტროში, თქვა დაფინანსება იზრდება კიდეს, თუმცა იქვე რომ ნახოთ, ნახავთ რომ ეს სტრუქტურულ ცვლილებებს უკავშირდება, მაგალითად ის რომ თქვა უშრეების ნაწილი გავაჩინეს საქმეთა სამინისტროდან, ის იწვევს თქვა ზადრაც კლებას, ისევე როგორც მაგალითად და სადღმატებას, ისევე როგორც დელტას გადაცვლა ეკონომიკის სამინისტროდან და დავით სამინისტროში იწვევს ცვლილებებს, თუმცა მე მაკრო თუ ამბობ, მთლიანობაში ვამბობ ამ ცვლილებებს, მაგალითად თქვა 10 მილიონ ნახევარლარამდეა შინაგან საქმეთა სამინისტროში, დაახლოებით 6 მილიონამდეა თავდაცვის სამინისტროში, დაახლოებით თვალსები 2 მილიონ ნახევარია გარემო, დაახლოებით 12 თუ 13 ნახევარია განათლების სამინისტროს, ესე იგი და ასევე არის სხვადასხვა მუხლების ცვლილებები, ახლა ზოგიერთ ცვლილება მაგალითად ჩვენ გვესდება საგარეო, ესე იგი ვალების მომსახურებების თანხა საკმაოდ სერიოზულად 53 მილიონია, ეს ახლა მარტივი ის არის გასაგები, ამ ჩვენმა სავალუტო რეფორმამ ბუნებრივია გამოიწვია ვალის მომსახურებების გაძვირება, თუმცა აქვე როდესაც გვაქვს ჩვენ დონორების პოზიტიულ თანხებს და კიდევ არის საგვე პირიქით ასე ვთქვათ უცხოლო ვალუტით აღებული კრედიტები უკვე ჩვენ ბიუჯეტში, სწორედ ამ ახალი სავალუტო კურსი დაისახება, რაც თავისთავად ასე ვთქვათ უსტაცხოვობის ზრდის მომენტში ესახება და ასე ვთქვათ ხარჯების ნაწილიაც მეკვე ისახები. ზოგადად უბრალოდ დავასრულებ, მეტწილად არცერთ სამინისტროში რაიმე სერიოზული ინფრასტრუქტურული პროექტების სანამ პროგრამის შეცვლა არ ხდება. ძირითადად ეს არის ის რეზერვები, რომელიც არის ყველგან, ერთი იყო მაგალითად თავდაცვის სამინისტროს შინაგან საქმეთა სამინისტრო, თქვა გარკვეული შტატების დაუკომპლექტობის, ასე იგი შტატებისგან გამოთავისუფლებელი თანხები იყო, ასევე მაგალითად განათლების სამინისტროში არის ეკონომიით მიღებული. ბატონო ნოდარ, ბოდიში, სადაც საუბარია შტატებზე, აქ ჩვენ გულისხმობთ, რომ დამატებითი შტატები უნდა აეყვანათ, დამატებითი თანამშრომლები უნდა აეყვანათ სამინისტროებს, თუ გათავისუფლებული თანამშრომლების ხარჯებზე. არა, ეს იყო რომ თავისუფალი შტატებიდან ეკონომიები იყო მიღებული. ეხლა სხვადასხვაშორის თუ გადავავლებთ თქვენ თვალს იქ შტატებთან დაკავშირებით, გარკვეული ზდებიც არის, რაც არის ძალიან, ესე იგი, ბუნებრივი. მაგალითად ის, რომ თქვათ იუსტიციის სამინისტროში, მოგხსენოთ, პროკურატურაში სერიოზული რეფორმის შედეგად რამდენიმე ათეული თვალსები, 2 ათეული არის თქვათ იქ საშტატო რაოდენობები იზრდება, ასევე სხვადასხვა იქ რამოდენიმე სტრუქტურაშიც არის გარკვეული ზდები, თუმცა კიდევ უფრო რაც ეკონომია ვთქვი, ეს ეკონომია გამოწვეულია იმით, რომ თქვათ არისო დაწესებული ამ ხრივ ეს თანხები და იმის გამო, რომ ეხლა ზოგიერთი თქვათ პროგრამა მაგალითად ავიღოთ, ჩვენ 10 მილიონი ნახევარი არის საგარეო საქმეთა სამინისტროში კლება. ახლა ბუნებრივია, ჩვენ წელს გვინდოდა, ისე როგორც ამდენიმე გან მოახერხეთ, ჩვენი საელჩოებისგან აქტივ საელჩოებისთვის თქვათ აქტივების შეძენა, ოფისების შეძენა, მაგრამ იმის გამო, რომ ასეთი რეგულებია, ბუნებრივია დღევანდელი მდგომარეობით ძვირი დაждდებოდა. გასაგებია, მადლობა ბატონო. ამიტომ შემდგომ წელსში გადავანაცვლეთ და ასე ბუნებრივია.